თქვენი ერთადერთი შვილი მშობლების ვინაობას მალავს? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ანუ მუდმივად მალავს თუ დაუმალავს? არა, დაუმალავს. ყოფილა ესეთი შემთხვევაც უნივერსიტეტში ახლა. ჩააბარა რაღაცა თავიდან, ესე არ მინდაო, რომ რაღაცა შენი შვილი ვარ, ან გიგა შვილი ვარ, უთხრავდა. ცოტა ისეთი ბიჭია სანდრო რა, აი მე მინდა რომ მე რაღაცა, არ ვიცი, ცოტა კომპლექსი აქვს ალბათ, ცოტა ის ცნობადი ადამიანების შვილებს რატომღაც ცოტა ვერ ხსნიდი ამას თავიდან, მაგრამ მე დედიკო გასაგებია როგორც გინდა. მე პირიქით, როცა მოვინენ ბავშვები სახლში და მე ნახეს და გამიცნეს, აი გაგიშდა ისე თურმე როგორ ყარები ხარ ჩემ მეგობრებს და მე პირიქით იამაყა ამ ყველაფრის ფონზე და აი ეს იყო ეს მომენტიც და ალბათ აქ უნდა ყოფილიყო პასუხი კი. გქონიათ მსგავსი შემთხვევა შვილებთან დაკავშირებით? აუ არა. არა? არა, არ მიდის და არ ამბობს. ხო, ნუ აფიშირებას. ეს არასდროს არ პოზიციონირებს რაღაც რაღაცით. ნატაშკა პირიქით. ვინც უცხოებს ესე უბნება ხოლმე დედა ჩემი ის არის რა საქმე ვერიკოტურაშვილიაო და ლიზა ყოველთვის ისე ხო ა ნატაშკა ყოველას ეუბნება ვერიკოტურაშვილიაო ნატაშკა შულდოსანი ყოველას ეუბნება ხო ნუ პრინციპში ხასიათზეა ეს მორიდებული რაღაცნაირი ბიჭია ზედმეტად წესერი გავზარდე მე მგონი რა და რაღაცა ერიდება ალბათ რომ რაღაცა არ ეგონოთ რომ მე რაღაცა ამითი რაღაც ქულებს მაგრამ ალბათ ძალიან ამაყობს ხო კი რა თქმა უნდა მეორე მხარე აქვს რა თქმა უნდა ეს ხა რომ მომდიოდი მეთქი რაღაც ეს კითხვა იყო თქო და რატო მე რა გართქვაო და მე ესე არ იყო თქო სანდრო თქო და ეხა ხო აღარ არისო და ანუ იყო სადღაც რაღაც ასაკში კი ახალ თაობას არ უყვარს რა ესეთი რაღაცა ხო ერიდებიან აფიშირებას რომ მაგალითად ხა იმის შვილი, ამის შვილი აღარ არის. ადრე სხვა დროია. მე მომწონს ეგრე რო არის. ესეთი ბიჭი რო არის მომწონს. ძალიან კარგი.